გამოუქვეყნებელი და საზოგადოებისთვის ჯერაც უცნობი ისტორიული ნარკვევები. სამშაბათს და პარასკევს ქართულ დილაში. რუბრიკა ჩვენი კუთხის ისტორია. 8 საათსა და 5 წუთზე. ინცერას ულამაზესი ხეობა მდებარეობს წალენჯიხის მუნიციპალიტეტში. მთავარ ჩანჩქერთან მისასვლელი სოფელი ჩქვალერიდან ინცერას ხეობაში 40 მცირე ზომის და 2 დიდი ჩანჩქერია. მათ შორის ერთ-ერთი მთავარი ჩანჩქერი, რომელიც 35 მეტრ სიმაღლიდან ეშვება და საოცარ სილამაზეს ერწყმის, არის ინცირა. ინცირა ჩანისკრის, ანუ მეგრული ფორმით წენწარის მარჯვენა შენაკადია. სახელწოდება ხვდება ორი ფორმით: ინცირა და ინცრა. რადგანაც ფონეტიკური პროცესების გამო მეგრულში იხმოვანი ვარდება, უფრო გავრცელებული ფორმა არის იც დაურჩელად. თუმცა ლინგვისტური კანონზომიერებებით მართებული გახლავთ ინცირა. ინცირას ეტიმოლოგია საკმაოდ ადვილია და არ წარმოადგენს დიდ თავსატეხს. მეგრული ენა მოგეხსენება უმდიდრესია თავისი ლექსიკური ფორმებით და მას გააჩნია ერთი სემანტიკის უამრავი ვარიაცია. ციული ფორმებ. ამ ხეობის სახელი მომდინარეობს ვიწრო ადგილიდან, ანუ მეგრული ენით ინცირადან. ქართული შესატყვისით ეს უდრის იმავე ორ წოხს. მეგრულში ვიწრო ხეობის გამომხატველი რამდენიმე ფორმა არსებობს. მაგალითად ესენია საროტი, როცკიპი, წყაფანა, წულე და ყველა ეს ფორმა გამოიყენება მეგრულ ენაში. აღნიშნულ მაგალითზე კი ინცირა ინცროს ვარირება ვიდრე ორწოხისა. სწორედ თავისი სილიტროვის გამო უნდა დარქმეოდა ამ ულამაზეს ხეობას ეს სახელი. მისი სილამაზე ეტიმოლოგიაში ნაკლებად იგულისხმება. თქვენ ფლობთ წინაპრებისგან ზეპირ სიტყვიერებიდან წერილობით გადმოცემულ მასალებს ჩვენი კუთხის ისტორიაზე, მობრძანდით ათინაჩი და ერთად გავაცოცხლოთ ოდაბადეს წარსული.